გამარჯობა, ეს დისტილერია, მე გიორგი ნადარაია ვარ, დისტილერია შექმნელი. დისტილერიის ფარგლებში ჩვენ განვიხილავთ სხვადასხვა ტიპის მაღალალკოჰოლურ სასმელებს და ვაგემოვნებთ მათ, სწავლობთ მათ შესახებ, ვიგებთ საინტერესო ისტორიებს და ასე შემდეგ. მოგლე, თუ გაინტერესებთ სხვადასხვა საკითხები, შეგიძლიათ გამოიწეროთ ეს არხი, დააჭიროთ subscribe გლახს, ასევე დააჭიროთ subscribe-ის გვერდით არსებულ ზარის ნიშანს, იმისთვის რომ არ გამოგჩეთ ხოლმე შემდეგში ახალი ვიდეოები. ასევე გვაქვს Facebook გვერდი, რომელსაც ჰქვია დისტილერია. ყველა საჭირო ბმულს დისტილერიის შესახებ ვიპოვით ვიდეოს აღწერაში. მოკლედ ეს ავართ, რაც ავართ. გამოგყევით, დაწერეთ კომენტარები, გაგვიზიარეთ თქვენი აზრები, გაუზიარეთ მეგობრებს ეს ვიდეოები, ჩვენი გვერდი. ასევე შემოგვიერთდით Facebook ჯგუფში, სადაც განვიხილავთ ხოლმე სხვადასხვა საკითხებს და ერთმანეთს უზიარეთ უბრალოდ გამოცდილებას და რა ვიყიდეთ, რა ვსვამთ და ასე შემდეგ. მოკლედ ეს ვართ. დავიწყოთ მორიგი ვიდეოც. დღევანდელ ვიდეოში ვისაუბრებთ ვისკის წარმოების პროცესზე, ანუ დავიწყოთ მარცვლეულიდან ვისკიმდე პროცესს მთლიანად განვიხილავთ თუ რა ხდება და როგორი წარმოება ვისკი. ასევე გამოვავლენთ გამარჯვებულს, რომელმაც მოიგო სადეგუსტაციო ჭიქა და უპასუხებთ კითხვებს და შენიშნებს წინა ვიდეოდან. ვინც წინა ვიდეოს უყურა, გახსოვთ ალბათ, რომ გამოაცხადე, გამოთავაზებდი აი ესე სადეგუსტაციო ჭიქას. ამისთვის აუცილებელი იყო, რომ შაბათის ჩათვლით წინა ვიდეოს ქვეშ, YouTube-ზე ან Facebook-ზე დაგეწერათ კომენტარები და შემდეგ შემთხვევითობის პრინციპით ამოვარჩევით გათამაშებას. ეხა გაჩვენებთ ვიდეოს, რომელიც კვირას სტილით ჩავწერე, იმისთვის რომ გამომევლინა გამარჯვებული და დავინახავ ვინ გაიმარჯვა. მოდით გამოვავლინოთ გამარჯვებული კომენტარის ავტორი. როგორც ხედავთ, სულ 14 კომენტარი დაფიქსირდა. კომენტარები იწერებოდა თვითონ YouTube-ზე, ვიდეოს ქვეშ და ასევე Facebook გვერდზე, სადაც ვიდეო იყო დაშეარებული. ამიტომ ყველა კომენტარი ავიღე, 14-ვე ავტორი კომენტარისა, იმ სახელით რა სახელითაც დაფიქსირდნენ. და შესაბამისად ამ 14-ვეს ახლა გადავიტანთ random picker-ში. აი აქ არის 14-ვე. და ვეტყვით ვებ გვერდს, რომ აირჩიოს ერთ-ერთი. გიოცავ, გამარჯობა გიორგი თუთარაულმა, მე მგონი სწორად ვამბობ გვარს, თუ არა და ბოდიში. გიორგი, მოკლედ დაგეკონტაქტებით და შევხმიანდებით და მოგაცვით აი ამ ჭიქას. მე გისურვებთ, რომ ძალიან ბევრი სასმელი დააგემოვნოთ ამ სადეგუსტაციო ჭიქით. მოდით გვერდზე გადავდოთ, გიორგის ჭიქა აქვე იყოს. ეხლა კი გადავდეთ ძირითად საკითხებზე. რამდენიმე საკითხს მე მოვხილავ წინა ვიდეოდან და კომენტარებიდან გამომდინარე, თუ რაზე იყო კითხვები და რა მოსაზრებები იყო, რა რჩევები იყო. რამდენიმე გთხოვა, რომ ჩაგვეწერა ვიდეოები ჯინის, ასევე რომისა და ასევე კონიაკის ბრენდის შესახებ. გვირდებით, რომ ამ ტიპის ვიდეოებს აუცილებლად ჩავწერთ. დისტილერის Facebook გვერდზე წინა ვიდეოს ქვეშ იყო ასევე ერთი ძალიან საინტერესო კითხვა, რომელსაც იქვეც უპასუხე კომენტარის სახით და მინდა, რომ აქვეც იპასუხოთ ვიდეოში. ეს კითხვა შეეხებოდა Single Barrel-ს, კითხვის ავტორი იყო მაია ასკურავა, რომელსაც გთხოვა, რომ ცოტა მეტი რამ გვეთქვა Single Barrel-ის შესახებ. Single barrel ტერმინი თვითონ პირდაპირ ხვდებით ალბათ, რომ ეს ნიშნავს ერთ კასრს, barrel-ს როგორც წესი უწოდებენ ხოლმე ამერიკის შეერთებულ შტატებში კასრს, ხოლო შოტლანდიაში იყენებენ ხოლმე casks. ანუ single cask ან single barrel პრინციპში ერთი და იგივე ნიშნავს, თუ რაიმე სხვა გარემოებაც არ მოქმედებს. Single barrel whisky გვეუბნება სახელიდან გამომდინარე, რომ whisky, რომელიც ბოტლში არის ჩამოსხმული, ჩამოსხმული არის ხოლმე ერთი კონკრეტული კასრიდან. ანუ როგორც წესი, როდესაც ბოტში ხდება ვისკი, ჯერ სხვადასხვა კასრები, რომელსაც ასე ვთქვათ, დისტილერია შეარჩევს, და დისტილერის ვისკი მასტერი შეარჩევს, ის გადაწყვეტს, რომ რამდენიმე კასრის ერთობლიობა ჯერ შეურიონ ერთმანეთს და შემდეგ უკვე ხდება ეს ბოტში. მაგრამ single barrel შემთხვევაში ეს ასე არ არის, კონკრეტულად კასრი ირჩევა ან კასრთა ჯგუფი და ამ რომელიმე ერთი კასრიდან პირდაპირ გადადის ბოტში ვისკი. შესაბამისად, ასეთ ვისკებს, როგორც წესი, ყოველთვის მითითებული აქვს, ასე ვთქვათ, რომელი warehouse-დან, რომელი საწყობიდან, რომელი რიგის, რომელი კასრიდან არის ჩამოსხმული ეს ვისკი. და ამიტომ, როგორც წესი, ესეთი სერია, როდესაც გამოდის single barrel ან single cask ვისკების, ყოველთვის აწერია ეს ნომრები. ეს იმას ნიშნავს, რომ შეიძლება ერთი და იგივე გამოშვებაში იყოს სხვადასხვა კასრიდან ჩამოსხმული ვისკები, მაგალითად ერთი ორი ბოთლი კონდეს და ეწეროს, რომ ეს ჩამოსხმული არის პირობითად მერვე კასრიდან და ეს ჩამოსხმული არის მეცხრე კასრიდან და შემდეგ როდესაც დალეთ, შეიძლება განსხვავებები იპოვოთ. ამის გამო single barrel-ი, ასე ვთქვათ, ფასობს, იმის გამო, რომ ეს არის უნიკალური კონკრეტულმა კასრმა თუ რა გემონური თვისებები მიანიჭა ვისკის. დღეს გადავწყვიტე, რომ ძირითადი თემა ჩვენი ვიდეოსი იქნება მარცვლეულიდან ვისკიმდე, ანუ სრული პროცესი დისტილაციის ფარგლებში.
პირველ დავიწყოთ მარცვლეული და უნდა ვთქვათ, რომ ყველაზე უნიკალური და ფართოდ გავრცელებული მარცვლეული ეს არის ქერი და განსაკუთრებით კი ქერის ალაო. ქერის ალაო შეიძლება გამოყენებული იქნას 100%-ით, მხოლოდ ანუ ქერის ალაოს მონაწილეობით, ან შეიძლება სხვა მარცვლეული შეერიოს ხოლმე. მაგალითად, შოტლანდიაში ხშირად შევხვდებით, რომ არის მხოლოდ ქერის ალაოს გამოყენება, ასევე იგივე ხდება ხოლმე იაპონიაში, ირლანდიაშიც, რიგ შემთხვევებში, ამერიკაშიც ხდება ხოლმე. თუმცა ქერის ალაო მოკლედ უმეტეს შემთხვევაში ყოველთვის მონაწილეობს ვისკის წარმოებაში. ვეცდები, რომ თითოეულ პროცესზე, რაზეც ახლა ვისაუბრებ, გამოვაჩინო აქეთ ჩემგან მარჯვენა მხარეს. თუ კარგი ილუსტრაციებს ვიპოვი, აუცილებლად აქ გაჩვენებთ და შესაბამისად, როდესაც თან მოვყვები, თქვენთვისაც უფრო მარტივი აღსაქმელი იქნება ეს ყველაფერი. დავიწყოთ ალაოს მიღებით. როგორ ხდება ქერისაგან ალაოს მიღება? ხდება პირველი ხდება ქერის, ასე ვთქვათ, დასველება. და გავის სისვლის შემდეგ ქერი იწყებს უკვე გაღვივებას და პირველი რაც ხდება, ეს არის რომ ქერის თავში შეიცავს, ასე ვთქვათ, სახამებელებს, რომლებიც შემდგომში უკვე, ასე ვთქვათ, ამოცებულმა პორტმა უნდა გამოიყენოს საკვებად, იმისთვის რომ გაიზარდოს. ამიტომ ხდება ამ სახამებელებს, ეს არის, ასე ვთქვათ, უხეში სახამებელი ეწოდება ამ სახამებელებს და ხდება მათი უფრო, ასე ვთქვათ, შედარებით რბილი და მარტივად გარდაქმნადი სახამებლებად ჩამოყალიბება, რასაც უწყობს ხელს, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ალაუტ გარდაქმნის პროცესი, როდესაც ეს, ასე ვთქვათ, გასაღვივებელი მარცვალი არის ხოლმე დისტილერიებში ფართოდ ესეთ დაყრილი იატაკზე, როგორც წინა ვიდეოში მარკეს შოდერზე საუბრის დროს აღვნიშნეთ, ეს მარცვალი, ასე ვთქვათ, ყრია და მას ჭირდება ხშირი გადატრიალება და გადაბრუნება იმისთვის, რომ, ასე ვთქვათ, არ დაისრისოს ან არ გაფუჭდეს ეს მარცვალი გაღვივების პროცესში და ყველა მარცვალი თანაბრად გაღვივდეს. როდესაც მარცვალი გაღვივდება, იწყებს დარბილებას, ასე ვთქვათ, პირველი წამონაზრდაც გამოჩნდება, ეს ითვლება, რომ უკვე არის საკამარისი იმისთვის, რომ ჩაითვალოს ეს ალაუტ და, ასე ვთქვათ, ქერი მარცვალი გარდაიქმნა ალაუტ, შიგნით სახამებლების დარბილდა და მზად არის იმისთვის, რომ შემდგომში გარდაიქმნა შაქრად და ამიტომ წყდება, ასე ვთქვათ, ეს მოლტინგ პროცესი და ხდება მისი, ასე ვთქვათ, შეჩერება. ამ პროცესის შეჩერება კი ხდება, ასე ვთქვათ, სითბური დამუშავებით. თვითონ, ასე ვთქვათ, ეს გამოშრობის პროცესი, ასე ვთქვათ, სითბური დამუშავების პროცესი მიმდინარეობს, რომ წარმოიდგინოთ, ძალიან დიდ აირღუმელში, რომელსაც კილნს ეძახიან. კილნის შენობები, ასე ვთქვათ, ფორმით წააგავს, აი, აღმოსავლური ტიპის პაგოდას ტიპურ, პაგოდას მსგავს შენობებს, როდესაც აქვს, ასე ვთქვათ, რამდენიმე ნაძვისხისებური სახურავი. ანუ კილში, ასე ვთქვათ, არის შენობა, რომელიც, ასე ვთქვათ, თავის წვეთისკენ, ასე ვთქვათ, ვიწროვდება და აქ შემდეგ პაგოდას ტიპის მსგავსი სახურავი, სადაც გადის, ასე ვთქვათ, ეს ბოლი, რომელიც, ასე ვთქვათ, ქვემოდან ზემოთ მიემართება, მან უკვე გაივლის და გარეთ თავისუფლდება, ხოლო ქვემოთ კი არის მოთავსებული ეს მარცვლეული, რომელშიც უნდა გაიაროს ამ ბოლმა. ტორფის შემთხვევაში, ასე ვთქვათ, პირველად გამოიყენება ტორფი თავიდან დაახლოებით 18 საათის განმავლობაში, ხოლო შემდეგ კი უკვე გადადის, ასე ვთქვათ, ჩვეულებრივ სითბურ დამუშავებაზე და მთლიანად ეს პროცესი, მოკლედ, ქერიდან ქერის ალაოს, ასე ვთქვათ, უკვე დასამუშავებლად გამზადებამდე დაახლოებით ერთ კვირას იკავებს ხოლმე და ერთი კვირა ჭირდება, მოკლედ, იმისთვის, რომ უკვე ბზა ალაო ჰქონდეს, ასე ვთქვათ, დასამუშავებლად. როდესაც უკვე გამომშალი ქერის ალაო გვაქვს, ან ნებისმიერ სხვა ტიპის მარცვლეული, ხდება მათი დაბქვა იმისთვის, რომ ეს, ასე ვთქვათ, მარტივი იყოს დასამუშავებლად. და ამის მიხედვით, თუ რა ზომაზე უნდა დაიქოს, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ყველა დისტილერიამ და დისტილერიის, ასე ვთქვათ, მასტერებმა, ოსტატებმა კარგად იციან და ფაქტობრივად თვალით ცნობენ ხოლმე იმ ზომას, თუ რა ზომაზე უნდა დაიქოს, ასე ვთქვათ, ეს მარცვლეული. მოკლედ, ეს დაფქული და დამუშავებული მარცვლეული შემდეგ გადადის ქვაბში, სადაც ხდება მისი მომზადება ფერმენტაციისთვის. ამ დროს უკვე ცხელ წყალში ხდება ეს მასა და ხდება მისი, ასე ვთქვათ, ადუღება, ასე ვთქვათ, ცხელი წყლის მეშვეობით და დუღილის პროცესში ეს აღამებელი გარდაიქმნება წებოვან მასად და ხდება მისი, ასე ვთქვათ, დაშაქრება და შაქრის გამოყოფა. შემდეგ უკვე ამ მასას ემატება საფუარი და საფუარი იწყებს, ასე ვთქვათ, შაქრის გარდაქმნას ალკოჰოლად და CO2-ად. ასე ვთქვათ, CO2 გამოიყოფა გაზის სახით, ხოლო ალკოჰოლი იქ ერჩება და შესაბამისად ხდება, ასე ვთქვათ, მთლიანი შაქრის დამუშავება და ეს საფუარი, რომელიც ცოცხალი ორგანიზმი არის, გარდაქმნის მთლიანად არსებულ შაქრის მასას, ასე ვთქვათ, ალკოჰოლად. ეს პროცესი თვითონ, ასე ვთქვათ, საფუარის აქტიური მუშაობის პროცესი თავისთავად, ასე ვთქვათ, სითფოს გამოყოფს ხოლმე, ანუ შეიძლება ეს, ასე ვთქვათ, გარეგანი სითბო არ მონაწილეობდეს ამაში, მაგრამ თვითონ თავისთავად გამოყოფს სითბოს, იმიტომ რომ ხდება ქიმიური პროცესი, როდესაც საფუარი გარდაქმნის, ასე ვთქვათ, და შლის, ასე ვთქვათ, შაქარს და შემდეგ გარდაქმნის მას, როგორც ნახშირო ჟანგად და გარდაქმნის
ალკოჰოლა და ამიტომ თვითონ გამოყოფს ხოლმე სითბოს. Ну, რიგ შემთხვევაში ეს სითბოს კონტროლდება ხოლმე და იმის მიხედვით თუ რა ტემპერატურაზე მიმდინარეობს თვითონ ეს ფერმენტაციის პროცესი, ან რა ტიპის საფუარი მონაწილეობს საერთოდ ფერმენტაციაში, შეიძლება განსხვავებული შედეგი მივიღოთ და შეიძლება განსხვავებული არომატებული თვისებები გქონდეს იმ მასას, რომელსაც ასე ვთქვათ, რომელსაც მივიღეთ შემდეგში, რომელიც არის დაახლოებით ლუდის მსგავსი მასა და დაახლოებით 8% ალკოჰოლს შეიცავს. ამიტომ ლუდის ხარშვის პროცესში, ასე ვთქვათ, ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ თვითონ საფუარს, რა საფუარი მონაწილეობს და იყენებენ სხვადასხვა ტიპის საფუარებს, იმისთვის რომ სხვადასხვა მიმართულებით წაიყვანოს არომატები. ხოლო ვისკის პროცესში ამას უფრო ნაკლები ყურადღება ეთმობა, მაგრამ მაინც მნიშვნელოვანი არის, მაგალითისთვის რომ ავიღოთ ამერიკული ბურბონი Four Roses, იყენებს ხუთი ტიპის საფუარს და ამის მიხედვით სხვადასხვა ტიპის ვისკის იღებს ხოლმე თვითონ გამოსახდელ მასალას, რომელიც განა შემდეგ არომატები რა თქმა უნდა სხვადასხვა ტიპის მომდინარეობს და შემდეგ ამათი შერევით ძალიან კარგი ვისკები მიიღება ხოლმე. დაასრულა საფუარმა თავისი საქმე, გარდაქმნა არსებული შაქარი ალკოჰოლად და CO2-ად, რომელიც გამოთავისუფლდა გაზის სახით და მივიღეთ ეს ალკოჰოლური მასა, რომელიც არის დაახლოებით ლუდის მსგავსი და აქვს 8% ალკოჰოლის შემცველობა. რა ხდება ამის შემდეგ? ხდება ამ მასიდან სითხის ამოღება, ანუ თვითონ სითხე ამოდის და არავითარ შემთხვევაში თლიანად ფაფა და ეს სითხე, ეს ვთქვათ ალკოჰოლური სითხე გადადის უკვე სადისტილაციო ქვაბში, ანუ იწყება გამოხდის პროცესი. როგორც უკვე ნახეთ, ფაქტობრივად ეს მთელი ეს პროცესი, ეს ვთქვათ ამ სადისტილაციო სითხის მიღებამდე თლიანი ქიმიური პროცესებისგან შედგება და ასე ვთქვათ თვითონ ეს დისტილაციის პროცესიც ერთი დიდი ქიმიური პროცესი არის ფიზიკურ მოვლენებთან ერთად და ახლა განვიხილოთ თუ რა ხდება თვითონ დისტილაციის პროცესში. დისტილაცია როგორც წესი ტრადიციულად ხდებოდა ხოლმე ერთი ტიპის გამოსახდელ ქვაბში, რომელსაც ეძახიან პოტ სტილს და ეს არის დაახლოებით იგივე ტიპის გამოსახდელი ქვავი, როგორც გვაქვს ხოლმე საქართველოში ოჯახის პირობებში, როდესაც ხდება მაგალითად სოფლებში არყის გამოხდა. ეს არის ასე ვთქვათ გამოსახდელი აპარატი, რომელიც შედგება დიდი ქვაბისაგან, რომელსაც თავზე დამაგრებული აქვს ასე ვთქვათ ქუდი, ქუდიდან გადის მილი, შემდეგ ის მილი გაივლის რაღაც ცივ წყალში, სადაც ორთქლი უნდა გაგრილდეს და ბოლოს მიიღება სპირტი. ანუ სულ ეს არის და შემდეგ ამ ქვაბის გახურება ხდება ან პირდაპირ ცეცხლით, ან სხვადასხვა მეთოდით. როგორც წესი დიდ დისტილერიებში აქვთ უფრო დიდი ზომის გამოსახდელი ქვაბები, შესაბამისად ეს ქუდიც ასე ვთქვათ ყელიც უფრო მაღალი არის ვიდრე მაგალითად სახლის პირობებში და ხდება ასე ვთქვათ ამ სპირტის გამოხდა ამ დიდ ქვაბებში, რომელსაც პოტ სტილი ქვია. ეხლა პოტ სტილის მაგალითზე აღწერ თუ რა პროცესი მიმდინარეობს, შემდეგ უკვე გადავალ სხვა ტიპის გამოსახდელ აპარატებზეც. პირველ რიგში ამ ასე ვთქვათ გამოსახდელ აპარატში, რომელსაც პოტ სტილს ეძახით, ხდება შემდეგი რამ: ხდება დუღილი და გამოიყოფა ალკოჰოლი. ამ დუღილის პროცესში შემდეგი რამ ხდება? მოკლედ გამოიყოფა ალკოჰოლი. გამოიყოფა ორი ძირითადი ალკოჰოლი, ეს არის მეთანოლი და ეთანოლი. მეთანოლი ფაქტობრივად მომწამლელი არის და სასიკვდილო არის, ცილი რაოდენობითაც კი და შეიძლება გამოიწვიოს დაბრმავებაც. ხოლო ეთანოლი, ნუ არის ძირითადი სპირტი, რომელსაც სვამთხოლმე და ხოლმე რაღაც განსაზღვრულად დიდი ზომის რაოდენობის მიღების შემდეგ შეიძლება გამოიწვიოს ფატალური შედეგი. ხოლო სხვა შემთხვევაში იწვევს სასიამოვნო თრობას. ანუ ჩვენ გვაინტერესებს ხოლმე მხოლოდ ეთილი სპირტი, ეთანოლი. მაგრამ იმისთვის, რომ ესენი ერთმანეთისგან გამოვარჩიოთ, უნდა ვიცოდეთ მათი დუღილის ტემპერატურები. თავიდან რა თქმა უნდა, არავინ იცოდა ზუსტი დუღილის ტემპერატურები ამ სპირტებისა და ამიტომ ხდებოდა ხოლმე თვალით და გემოთი გარჩევა, ასე ვთქვათ, ერთი მეორესაგან, რომელი იყო სასარგებლო. ამიტომ დაიწყო, ასე ვთქვათ, სპირტის გამოხდის პროცესში, როდესაც ანუ ვიწყებთ გამოხდას, ეს ორთქლი აედინება ზემოთ, ხდება მისი გადასვლა ყელში, შემდეგ სიგრილეში, ან ცივი წყლის გარეგანი მოქმედებით ხდება მისი კონდენსირება და ისევ უბრუნდება სითხის ფორმას და გამოედინება. ხოლო პირველად თავი ადამიანებმა, ასე ვთქვათ, პრაქტიკიდან გამომდინარე დაასმეს, რომ ის სპირტი, რომელიც თავიდან იწყებდა გადმოსვლას, არ იყო სასარგებლო, იყო მავნე, ფერიც, ასე ვთქვათ, ცოტა მღვრიე ჰქონდა და ამიტომ პირველი 10-15 წუთის განმავლობაში რა სპირტის გამოდიდა ხოლმე, იმას როგორც წესი გადაასხავლენ და დღემდე ესე იქცევიან მაგალითად საქართველოს სოფლებში, როდესაც არაქს აყენებენ, იმიტომ რომ სწორედ ამ სპირტში არის მეთანოლის ძალიან დიდი რაოდენობა. და შემდეგ უკვე რაც ამის შემდეგ იწყებს გადმოსვლას, სწორედ ის ითვლება სასარგებლო სპირტად და შემდეგ მოდის ბოლო ნაწილი, როდესაც ისევ
ასვათ ნარჩენის პირდაპირ გადმოდის და მამაში სხვადასხვა ტიპის სხვა სხვა ნაერთებიც მონაწილეობს და მასაც არ აქვს სასიამოვნო და ესეც ითვლება ბოლო ნაწილად კუდს ეძახიან ხოლმე და ისიც როგორც წესი არ გამოიყენება ან მეორად გამოხსისთვის იყენებენ ხოლმე ამას. ანუ ითვლება შუა წელს იღებენ ხოლმე აუცილებლად სპირტისა. დღეს კი უკვე ვიცით ასვათ თითოეული სპირტის და სხვა მასის დუღილის ტემპერატურა. მაგალითისთვის პირველი დუღილს იწყებს მეთანოლი და მისი დუღილის ტემპერატურა იწყება დაახლოებით 65 გრადუს ცელსიუსზე. ანუ პირობითად თუ დაუშვებთ და თუ გვექნება იდეალური პირობები, შეგვიძლია რაღაც ეტაპზე გავაჩეროთ ეს ტემპერატურა, ანუ სიმხურვალე მქვაბის გარეთ და 65 გრადუსზე გავაჩეროთ და პირველი რაც დაიწყოს გადმოსვლას იქნება მეთანოლი და შესაბამისად ამ მეთანოლს მოუშორეთ და აღარ როგორც კი შეწყდება ეს გადმოსვლა, ვიცით რომ მეთანოლი აღარ არის და ამ ვთქვათ ამ სიტყვაში და მორჩა შეგვიძლია თავისუფლად დავიწყოთ გამოხდა, მაგრამ ნუ ეს ასე არ ხდება ხოლმე, ძალიან ძნელი არის, იმის გამო რომ შიგნით თვითონ სიმხურვალე იზრდება ქვაბში, შინაგანი სიმხურვალე, ტემპერატურა მაინც ასე ვთქვათ ნაბიჯ-ნაბიჯ აიწევს, მიუხედავად იმისა, ჩვენ გარეგან ტემპერატურას ვაკონტროლებთ თუ არა. ამიტომ როგორც წესი ეს ფაქტორად შეუძლებელი არის, რომ ხოლმე მეთანოლი გამოვყოთ ესე სულთან. უბრალოდ უნდა ვიცოდეთ გაკონტროლება ტემპერატურის და შესაბამისად პირველი როდესაც 65 გრადუს ცელსიუსს მიაღწევს, ხვდებიან რომ ეს არის ის მომენტი, როდესაც უნდა მოშორდეს მეთანოლი და ასე ვთქვათ ეს 65-დან 78-მდე შუალედი ითვლება იმ შუალედად, სადაც უნდა გამოიყოს მეთანოლი, ხოლო 78-დან ზემოთ, ასე ვთქვათ 100 გრადუსამდე, როდესაც წყალი იწყებს უკვე დუღილს, იმ შუალედში ითვლება რომ ეს არის პერიოდი, როდესაც ეთანოლი გამოიყოფა და ეს არის ასე ვთქვათ ოქროს შუალედი, აი ეს სპირტი გვაინტერესებს ჩვენ, ასე ვთქვათ გამოხდის, როდესაც დისტილერიასაც ეს სპირტი აინტერესებს. ანუ ეს ხდება რეალურად ქიმიური პროცესი, როდესაც მასაში, სადაც არის დიდი წილი წყალი, ანუ 8%, სადაც არის ალკოჰოლი, დიდი წილი არის წყალი და არის ვთქვათ სპირტი 8%, ხდება ასე ვთქვათ ამ სპირტის მასის გამოცალკევება და ხდება სპირტის სხვადასხვა წილის გაზრდა. რა თქმა უნდა, სპირტთან ერთად წყლის მოლეკულებიც გადაყვება ხოლმე და ამიტომაც ვთქვათ ფოსილის პირობებში ძალიან ძნელია, რომ ასე ვთქვათ სუფთა სპირტი მივიღოთ, რომელიც შეიძლება 96%-საც აღწევდეს. ფოსილის შემთხვევაში, ნუ მაქსიმუმ ალბათ 70-75 მიიღება ხოლმე, ანუსაც ერთი გამოხდის შემდეგ კიდე მეორეჯერ გამოიხდება, შეიძლება მესამეჯერაც გამოიხადოს და ხდება ასე ვთქვათ მისი უფრო გაუმჯობესება სპირტის მასის და ხდება უფრო სუფთა სპირტის მიღება. არის კიდევ მეორე ტიპის გამოსახდელი აპარატი, ეს არის column steel, როდესაც ორი კოლონა დგას და ამ კოლონაში ასე ვთქვათ მუდმივი, ასე ვთქვათ მოძრაობით ხდება სპირტის გამოხდა, ანუ ხდება მუდმივი გამოხდის პროცესი და ეს პროცესი ძალიან ასე ვთქვათ ჩახლართული არის იმისთვის, რომ ახლა ერთ ვიდეოში ისე მოკლედ აღწერო, მაგრამ ნუ წარმოვიდგინოთ, ხდება სპირტის ასე ვთქვათ ნაკადის მუდმივი ცირკულაცია და ასე ვთქვათ მანამ სანამ სუფთა სპირტი არ გამოიყოფა ასე ვთქვათ კონდენსირების მეთოდებით, მანამდე სპირტი გარეთ არ გამოდის და ასე ვთქვათ როდესაც მიახსენს სულ მაქსიმალურ ასე ვთქვათ სისუფთავეს, მაშინ გამოდის ეს სპირტი. ახლა 94-95% შეიცავს ხოლმე ის სითხე, რაც გადმოდის სპირტის მასისას და ხდება ამ სპირტის შეგროვება. ამ column steel-ს, ასე ვთქვათ column steel-ის შემქმნელად ითვლება კოფი, გვარადარი კოფი, ასე ვთქვათ ირლანდიელი ადამიანი, რომელმაც შექმნა, მაგრამ პირველად გამოსადა შოტლანდიაში ეს ყველაფერი. დღეს აქტიურად იყენებენ ასე ვთქვათ column steel-ს grain whisky-ის წარმოებისას, ასევე bourbon-ის წარმოებისასაც, ასე ვთქვათ პირველი გამოხდა ხდება ამ კოფის სტილით, ასე ვთქვათ column steel-ით და შემდეგ გადადის უკვე მეორე სტანდარტულ პოტ სტილში, სადაც კიდე ერთხელ ხდება ხოლმე გამოხდა. თუმცა ბურბონის შემთხვევაში ასე ვთქვათ აბსოლუტურად სუფთა 96%-იან ალკოჰოლს არ იღებენ ხოლმე, დაახლოებით სადაც შუაში აჩერებენ ამ სპირტს და შემდეგ ხდება უკვე ასე ვთქვათ შემდგომი გამტკიცება პოტ სტილში. და არის უფრო მოკლედ რო ვთქვათ, ეს ორი ტიპის გამოსახდელი აპარატი არის: ტრადიციული პოტ სტილი, რომელიც უბრალოდ ქვაბიდან პირდაპირ ასე ვთქვათ აორთქლების შედეგად გადმოდის სპირტი და მეორე არის ეს column steel-ი, სადაც მუდმივი აორთქლების პროცესი მიმდინარეობს და მუდმივი გაწმენდის პროცესი, როდესაც სპირტს ვთქვათ რაც შეიძლება მაქსიმალურად სუფთა სპირტის გამოთავისუფლება ხდება. და ამ ტიპის გამოსახდელს აქტიურად იყენებენ ირლანდიაში, იყენებენ ამერიკაში, იყენებენ შოტლანდიაშიც, grain whisky-ის გამოსახდელად იყენებენ იაპონიაშიც, საქართველოსიც კი იყიდება ერთი coffee steel whisky, მაგალითად Nika's coffee steel whisky, რომელსაც ეს coffee აწერია და შეიძლება შეცდომაში შეგიყვანოთ და გეგონოთ, რომ ყავას გულისხმობს, სინამდვილეში ყავას არაფერი კავშირი არ აქვს, ჟღერადობიდან გამომდინარე შეიძლება ჩათვალოთ, რომ ეს ყავასთან არის კავშირი, არა, ეს არის უბრალოდ კონკრეტულად ის გამოსახდელი აპარატის სახელი, ანუ coffee steel-ით არის გამოხდილი. ამას აღნიშნავს ხოლმე მხოლოდ. მაგალითად ბურბონის შემთხვევაში
ეს კოფი სტილს იყენებენ პირველ ეტაპზე, მაგრამ არ ხდება სხვა 95 გრადუსიანი სპირტის მიღება, ხდება სხვა ჩუაში სადაც გაჩერება და შემდეგ ეს მეორეჯერ გამოსახდელად უკვე გადადის ტრადიციულ ბოც სტილში. ვთქვათ, იმისთვის რომ იქ მოხდეს უფრო გამტკიცება და გამოსუფთავება ამ ალკოჰოლის. დღეს ცირე დისტილერიებში შევხვდებით ასე ამ ორი გამოსახდელი აპარატის ასე კომბინირებულ ვარიანტსაც, რომელიც არის თავისთავში ასე ვთქვათ ფოთსტილისა და კომუნსტილის გაერთიანება, ანუ როგორ ხდება ეს, არის ასე ვთქვათ ქვაბი, რომელიც ფოთსტილს ახასიათებს ხოლმე, დიდი ქვაბი და თავზე ადგას უკვე კოლუმნი, ასე ვთქვათ ეს გრძელი ასე ვთქვათ მილი, რომელშიც არის სხვადასხვა პლატები, ასე ვთქვათ აყოფილი, ხო, რაც გამომჩა ასე ვთქვათ საუბრის დროს, ანუ ფოთსტილის დროს, ასე ვთქვათ აუცილებელია, რომ ეს არის ქვაბი და ზემოთ ადეს უბრალოდ მილი, რომელშიც თავისუფლად გაივლის ეს ალკოჰოლის, ასე ვთქვათ ორთქლი და შემდეგ ხდება მისი კონდენსირება, ხოლო ფოთს კოლუმ სტილის შემთხვევაში, ანუ იგივე კოფი სტილის შემთხვევაში, ეს ასე არ ხდება, მასში შედის ვთქვათ ცივი მასა ამ სპირტის მასისა და ხდება შემდეგ გომში შიგნით გახურება და გაივლის რამდენიმე ფენიან ასე ვთქვათ პლატებში და ეს პლატები უზრუნველყოფს, რომ გამოაცალკევონ ერთმანეთისაგან სპირტი და წყალი. და ისე ვთქვათ ძალიან ბევრი პლატა არსებობს, ისე ვთქვათ დაფები არის, რომელშიც ასე ვთქვათ გაივლის ეს სპირტის მასა და ხდება სუფთა სპირტის გამოყოფა. ხოლო კომბინირებულ ვარიანტში ეს ორი რამ არის გაერთიანებული, ანუ ხდება ასე ვთქვათ ქვაბში დუღილი, ხოლო თავზე ადგას ეს ასე ვთქვათ პლატებიანი, ასე ვთქვათ დაფებიანი მილი, რომელშიც ეს სპირტი ასე ვთქვათ ეტაპობრივად გაივლის, ანუ თუ ის სპირტის მასა, რომელიც შედარებით სუფთა არ არის, უკან დაბრუნდება და ხელახალი გამოხდისთვის ქვაბში დაიწყებს დუღილზე ისევ ზემოთ მიემართება და რაც უფრო სუფთა არის, მით უფრო გააღწევს და ამ შემთხვევაში შესაძლებელი არის თეორიულად, რომ მივიღოთ 96%-იანი სპირტის შემცველობის სითხე. გამოიხადა ეს სითხე, გვაქვს გამჭვირვალე სითხე, რომელიც ალკოჰოლის სხვადასხვა რაოდენობა შეიძლება შეიცავდეს და უნდა მოხდეს ამ ალკოჰოლის უკვე მუხაში გადატანა, მუხის კასრებში გადატანა. მაგრამ აქვე ცნობისთვის უბრალოდ ისე დამატებითად, აი ეს ტიპის დისტილაც, რომელიც თქვა ჯერ კიდევ თეთრი არის და დაძველებული არ არის, white dogs-აც ეძახიან ამერიკელები, white whiskey-ის კატეგორიად შემოდის დღეს და ასე ვთქო ცირე დისტილერიები, რომელიც ახლა იწყებენ whiskey წარმოებას და მათ ასე ვთქო რაღაცა იმისთვის, რომ whiskey მიიღოს საბოლოოდ ჭირდებათ 2 ან 3 გაჩნია, 4 გაჩნია, რომ ქვეყანაში არიან, იმის მიხედვით რამდენი რამ ხელა პერიოდი ჭირდებათ იმისთვის, რომ whiskey მიიღონ და დაიწყონ ასე ვთქო გაყიდვა. ამისთვის ეს პირობითად ავიღოთ შოტლანდიის მაგალითზე, სამწლიანი პერიოდი არის და ეს სამწლიანი პერიოდი უნდა იცადონ, ხო, ფაქტობრივად და ან სხვა რამე უნდა აწარმოოთ. ამ დროს ხდება ხოლმე ამ ისე ვთქვათ დაუძლებელი ვისკის გაყიდვა, ისე ვთქვათ white dog-ის გაყიდვა, რომელიც დღეს უფრო და უფრო პოპულარული ხდება, ამერიკაში განსაკუთრებით არის პოპულარული ეს white dog-ი და ისე ვთქვათ იყიდება ეს ჯერ კიდე დაუძლებელი ვისკი, რომელსაც white whiskey-ის კატეგორიას ანიჭებენ უკვე ამერიკაში. Ну, ვაი, გასაგებია white whiskey-ის კატეგორია, მაგრამ ნუ ტრადიციულად whiskey უნდა დაძველდეს აუცილებლად და ამიტომ ის გადადის მუხაში. აი კი შემოდის უკვე ნაირსახეობა კასრებისა, კასრები შეიძლება ერთმანეთისგან განსხვავდებოდეს ქვეყნებისა და რეგიონების მიხედვით, თუ რა კასრი არის გამოყენებული whiskey-ის დასაძველებლად. აქედან ალბათ ყველაზე პოპულარული არის კასრი ბურბონისთვის, რომელიც გამოიყენება როგორც ბურბონისთვის, ისე შემდეგ უკვე სხვა whiskey-ებისთვისაც. დავიწყოთ პირდაპირ ბურბონის გამოყენება. ბურბონის შემთხვევაში, გამოიყენება აუცილებლად მუხის კასრი, მაგრამ ეს მუხის კასრი არის ასე ვთქვათ ხელშეუხებელი, მანამდე მასში არანაირ სითხე არ ყოფილა. ბურბონი აუცილებლად მოითხოვს, რომ კასრი იყოს ერთ მხოლოდ ამ გამოუყენებელი კასრი და მასში არავითარ სითხე არ უნდა იყოს. პირველი სითხე, რაც კასრში მოხდება, ეს არის აუცილებლად ის ვისკი, რომელიც დაძველდება და შემდეგ დაერქმა მას ბურბონი. მაგრამ თვითონ კასრის დამუშავება მაინც ხდება თერმულად და ხდება ეგრეთ წოდებული ჩარინგ პროცესი, ანუ გამოწვა ამ კასრისა და ეს გამოწვის დონეების განსხვავდება. ერთმანეთისგან ეს თერმული დამუშავება ძალიან ცხელ, ვთქვა, მაღალი ტემპერატურის ცეცხლზე ხდება ხოლმე და რამდენიმე წამი მიმდინარეობს, ალბათ შეიძლება 30-45 წამი მიმდინარეობდეს. კასრს უბრალოდ ეს ვთქვა ცეცხლს შეუშვებენ, ეს გამოიწვება სწრაფადვე და კასრი მზად არის, ასე ვთქვა, იმისთვის რომ სითხე მოხდეს მასში. გამოწვის პროცესში კასრში ასე ვთქვათ ხდება ლიგნინის მასის, ეს ლიგნინი არის ასე ვთქვათ მასა, რომელიც უზრუნველყოფს ასე ვთქვათ კასრის სიმყარეს და ბოჭკოვან სიმყარეს და ამ მასის ასე ვთქვათ დაშლა, ამ ლიგნინის დაშლა, რაც იწვევს შემდეგ ესეთ ინიტირებების გამო, ესეთ ქიმიური ნაერთების გამოყოფას, როგორც არის მაგალითად ვანილინი, რომელიც შემდეგში უკვე ვისკიში გადადის და ასე ვთქვათ აძლევს არომატს, ვანილის არომატს, იგივე ასე ვთქვათ ნაღიბიესებურ არომატს, რომელიც ამერიკულ ბურბონის ძალიან განსაკუთრებით დახასიათებთ. ასევე ხდება ალდეჰიდების, ასე ვთქვათ არომატული ეთერების გამოყოფა, რომელიც შემდგომში ასე ვთქვათ ვისკიზე მოქმედებს ისეთი არომატების შეძენით, როგორიც არის მაგალითად თამბაქო, ლეღვი,
დარიჩინი და ასე შემდეგ, ასე ვთქვათ, აი დაძველებული, ასე ვთქვათ, მუხის გემო, რაც ახასიათებს ხოლმე ამერიკულ დისკებს განსაკუთრებით, ეს ყველაფერი მოდის ასე ვთქვათ ამ გამოწვის შედეგად მიღებული პროცესისაგან, როდესაც გამოთავისუფლდება ეს ვთქვათ ეს ქიმიური ნაერთები, რომელიც არომატებს შეძენს ხოლმე თვითონ ვისკის. თვითონ ვისკის მიერ, ანუ თვითონ ვისკის არსებული ალკოჰოლიც ახდენს ხოლმე გავლენას და ისიც ზემოქმედებს მუხის გასა და ჭდებას ვთქვათ მუხაში და ისიც იღებს ხოლმე იქიდან არომატს განსაკუთრებით ლაქტონებს, რომლებიც შემდგომში იწვევს მაგალითად ქოქოსის გემოს არომატსაც. ასევე ალკოჰოლის ურთიერთობის შედეგად, ასე ვთქვათ, მუხაში არსებულ მელანოიდთან ხდება დაკავშირება, რაც, ასე ვთქვათ, პასუხისგებელი არის ფერზე. განსაკუთრებით ბურბონების, ასე ვთქვათ, ძალიან აქტიურად იღებენ ხოლმე ამ ფერს, იმის გამო, რომ კასრი არის ახალი, მანამდე არაფერი სითხემაში არ ყოფილა, არის პირველი გამოწვის და შესაბამისად ბურბონიც, ასე ვთქვათ, აქტიურად ითვისებს ხოლმე ფერს და მაგალითად თუ შოტლანდიური ვისკი შეიძლება ჭირდება დაახლოებით 12 წელი იმისთვის, რომ რაღაც ფერზე მივიდეს, ბურბონ შეიძლება დაჭირდეს სულიად 4 წელი იმისთვის, რომ რაღაც ფერზე დადგეს. აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ ამერიკაში, ზოგადად ბურბონზე და ზოგადად დანარჩენ ამერიკულ ვისკებშიც აკრძალული არის, ასე ვთქვათ, ფერის დამატება. შოტლანდიაში ეს არ არის აკრძალული და იყენებენ ხოლმე კარამელს, ასე ვთქვათ, ფერის მისაცემად და ამიტომ ყოველთვის, ასე ვთქვათ, როცა ვხედავთ ვისკის, რომელსაც ვთქვათ, მუქი ფერი აქვს, ეს არნიშნავს, რომ ის უფრო კარგი არის, ან უფრო დაძველებული არის, ვიდრე შედარებით ღია. პირიქით ძალიან უჭირს შოტლანდიურ ვისკებს, ასე ვთქვათ, ფერის შეძენა მუხისაგან, იმიტომ რომ როგორც წესი აქ იყენებენ უკვე მეორად კასრებს და აი აქ უკვე გადავდივართ, რატომ არის, ასე ვთქვათ, ბურბონის კასრი ყველაზე პოპულარული, იმიტომ რომ შოტლანდიაში ვისკების დასაწვერებლად იყენებენ ხოლმე, ასე ვთქვათ, ექსბურბონ კასრებს, ანუ რომელშიც მანამდე ბურბონი იყო და შემდეგ ხდება ამაში უკვე, ასე ვთქვათ, შოტლანდიური ვისკის მოთავსება, ნუ რა თქმა უნდა ხდება კიდევ ერთხელ, ასე ვთქვათ, თოსინგი, ასე ვთქვათ, ოდნავ გამოწვა, რომ შემდეგში ამაში ისე ვისკი მოხდეს და ბურბონის ზეგავლენა ძალიან დიდი არ იყოს. ამის მიხედვით იყოფა ხოლმე first fill bourbon casks ეძახიან ისეთ კასრებს, რომელიც ანუ მანამდე bourbon-ი იყო და პირველი რაც მოხდა, ეს არის, ასე ვთქვათ, პირველი შევსება ვისკი, ეს არის first fill-ი, შემდეგ second fill და ესე მიდის ხოლმე, როდესაც უკვე აღარ აკონკრეტებენ, შემდეგში უკვე მე რამდენი შევსება, თუმცა ამ კასების ხშირი გამოყენება და ასე ვთქვათ, ცვლა ხდება ხოლმე, ნუ თუ რა თქმა უნდა ვისკი არ ძოლდებოდა რაღაც 30-40 წელი თუ არ ძოლდებოდა ამ კასრში. კიდევ ერთი ისი დამატება შეიძლება თვითონ კასრებზე, მაგალითად იმის მიხედვით თუ სად ასე ვთქვათ warehouse-ში, რომელშიც ასე ვთქვათ ინახება ეს კასრები, ასე ვთქვათ ვისკი ცავსე კასრები, იმის მიხედვით თუ სადეს, რომელ რიგში, რომ რა სიმაღლეზე, შეიძლება აბსოლუტურად განსხვავებული შედეგი მივიღოთ ხოლმე. მაგალითად დაძველების პროცესში, როდესაც ეს წლობით დევს ეს კასრი, საბას დაბლა უფრო ვთქვათ შედარებით ცივი ტემპერატურა ნარჩუნდება და შესაბამისად უფრო ნელა მიდის ვთქვათ დაძველების პროცესი, უფრო დახშული არის ვთქვათ ვისკი და არ აქტიურად არ შედის მუხასთან ურთიერთობაში, ხოლო მაღლა, სადაც შედარებით ცხელი ჰაერი გროვდება ხოლმე, იქ უფრო აქ იშლება ეს ვისკი და მუხაში შედის და ასე ვთქვათ იღებს ამ მუხისგან რაც შეიძლება მეტ არომატულ თვისებებს. მაგალითად ბურბონის შემთხვევაში ხშირად შეიძლება შეამჩნიოთ აი განსაკუთრებით კლასიკურ ფორ როუზს, აი ჩოლებრივ ფორ როუზი რაც არის, ყოველგვარი განსხვავებულობის გარშემო ჩოლებრივ ბოტში რაც არის, იმას აქვს ხოლმე განსაკუთრებით დამახასიათებელი აი აუდნავ აცეტონის არომატი, რაც გამოწვეული არის იმით, რომ ეს სავარაუდოდ ამ ვისკიში მონაწილეობს ისეთი ვისკები, ისეთი კასრებიდან, რომლებიც მოთავსებული იყო მაღლა, შედარებით მაღლა, სადაც სიმხურვალე მეტი იყო და ასე ვთქვათ ეწოდება ისე ვთქვათ dry ვისკი გამოვიდა, რომელიც უფრო გამომშრალი არის და იღებს ამ აცეტონისებურ არომატს მუხისაგან, რომელიც მცირე დოზით სასიამოვნოც არის მე პირადად, რომ სიამოვნებს, მაგრამ რომ გადაჭარბებული დოზი რა თქმა უნდა არ არის სასიამოვნო და ასე ვთქვათ და არ უნდა გავდეს ვისკი ასე ვთქვათ ჩხილებისგან ლაქის მოსაშორებელ სითხეს. როგორც მივხვდით, მეორად კასრებს იყენებენ შოტლანდიელები ძირითადად, ასევე ეხა აქტიურად იწყებენ უკვე, ასე ვთქვათ, ვირჯინ ოუქის გამოყენებასაც, ასე როგორც ბურბონის შემთხვევაში ხდება, ასე ვთქვათ, ახალი კასრის გამოყენებაც შემოდის ხოლმე. თუმცა უმეტესად მაინც გამოყენებული კასრები არის და ეს გამოყენებული კასრები, როგორც ვიცით, არის ერთი ბურბონი, ასევე ხდება ხოლმე მაგალითად ესპანური შერი, იგივე ხერესის, ასე ვთქვათ, შემაგრებული ღვინოს კასრებიც, მეორადი კასრებიც, ასევე პორტუგალიური პორტვეინის, ასე ვთქვათ, პორტოს მეორადი კასრები, ასევე ფრანგული ღვინის კასრები, ბრენდის კასრები და ასე შემდეგ და სულ უფრო და უფრო მრავალფეროვანი ხდება დღეს ამ კასრების ჩამონათვალი, ასევე რომის ძველი კასრების გამოყენებაც ხდება და ასე შემდეგ. და ეს, ასე ვთქვათ, ამ კასრების ნაირფეროვნება, რა თქმა უნდა, წარმოქმნის არომატულ და გემოვნურ ნაირფეროვნებასაც და შედეგად ვიღებთ ხოლმე ვისკის, რომელიც განსხვავდება ერთმანეთისგან და უნიკალური არის გემოვნური თვისებებით. კასრი დაძველების შემდეგ უკვე ვისკი
ხდება ბოთში, ან ხდება ჯერ ამ ვისკების შერევა და შემდეგ ბოთში, ან პირდაპირ ასვლად ბოთში ხდება, როგორც single barrel ან single cask-ის შემთხვევაში, როგორც ვიდეოს დასაწყისში აღნიშნე. სულ ეს არის მთელი პროცესი, მოკლედ ვისკი იწყებს ასე ვთქვათ მარცვლეულიდან და მოგვეწოდება საბოლოოდ, როგორც ვისკი გადის ასე ვთქვათ ამ პროცესს, რომელიც ახლა შევეცადე რომ მოკლედ მომეწოდებინა თქვენთვის. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, ან მოგეწონათ წინა ვიდეოები, ხოლო თუ წინა ვიდეოები არ გინახავთ, მაშინ აი აქ ზემოთ კუთხეში ნახავთ მოს ყველა ვიდეოზე. გაუზიარეთ მოკლედ ეს ვიდეო თქვენს მეგობრებს, დაწერეთ კომენტარები, მოიწონეთ, გაავრცელეთ, ვისაუბროთ ვისკის შესახებ, სხვა სასმელების შესახებაც, მომწერეთ თქვენი სურვილები, თუ რა ვიდეოს ნახვა გსურთ შემდეგ ვიდეოში და ასე გავაფართოვოთ ჩვენი წრე. დისტილერია, ეს არის ღია კლუბი და ჩვენთან კარები ყველასთვის ღიაა.